კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, თქვენ დილის გადაცემა განთიადს უყურებთ და წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს, მაცხოვრიშობის სახელობის ტაძრის თეოსლახური დეკანოზი ზურაბ ჭედლიშვილი. დილომშვიდობისა მამა ზურაბ, მოგესალმებით. მამა 10 დღეა უკვე მიმდინარეობს კუდუკრეტაზე, წმინდა დიდი კრება და მთელი მართლმადიდებელი სამყაროს მთელი სოფლის ყურადღება შეიძლება ითქვას გადართულია სწორედ ამ კრებაზე. დღეს სრულდება და ყველა ელოდება ოქს თუ რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ერთ-ერთი საკითხი, რომელმაც თავიდან დიდი მithomotkhma დაპირისპირება კამათი გამოიწვია, ის იყო შერეული ქორწინება, აქვე უნდა განმარტოს არ გულს ერთქესიანთა ქორწინებას. ხო, თუმცა არის კარგვეული კანონდარღვევები, რომელთაც საქართველოს ეკლესია ბევრ ეკლესიასთან დაეთანხმება. რას გულისხმობს შერეული ქორწინება, რატოა ეს კანონდარღვევა? შეგვეციოს სოფელი ღმერთმა გაგვაძლიეროს, გილოცავთ მარხვის დაწყებას, ულოცავ ყველა მორწმუნე ადამიანს. ეს კრება, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, არის ერთ-ერთი ეტაპი ეკლესიის ცხოვრებაში და ყველა ეტაპი ეკლესიის ცხოვრებაში არის მნიშვნელოვანი და არ შეიძლება რომ ასეთ საკითხებზე რაღაც გარკვეულწილად პოპულისტური ან ასეთი სახით მოვეპყროთ და განცხადებები გაკეთდეს ან რაღაც დაიწეროს წერილები მანამდე ვიდრე არ არის გამოქვეყნებული, თქვათ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ეს კრება, რა შესწორებებს შეიტანს, რა დადგენილებები იქნება მიღებული ან უარყოფილი. ჯერ არ არის გამოცხადებული ეს. ამიტომ უნდა დაველოდოთ რა მოხდება, რა დასკვნები დაიდება და ამის შემდგომ რაც გამოქვეყნდება თუ რა გადაწყვეტილებები მიიღეს, რაზე მოეწერა ხელი, ამის შემდგომ შეიძლება განვიხილოთ შვიდად ის გადაწყვეტილებები, რაც მიღებული იქნება და ამის შემდგომ შეიძლება გავაკეთოთ რაღაც გარკვეული განცხადებები, ამიტომ ღვთისმეტყველება ეკლესია არის ძალიან გრძნობიარე და მნიშვნელოვანი ინსტიტუცია ღვთის მიერ დაფუძნებული დედამიწაზე და ამიტომ სიფრთხილე არის საჭირო. და ეს შენიშვნები, რომელიც ჩვენ ეკლესიას და ამასთან ერთად კიდევ რამოდენიმე ეკლესიას ჰქონდა, მნიშვნელოვანი არის, რადგან თქოს და ეს კრება ისე ტარდებოდა, რომ დოგმატურ საკითხებს არ უნდა შეხებოდნენ, მაგრამ არის საკითხები, რომელიც თითქოს არ არის დოგმატური, მაგრამ ძირი მაინც დოგმატიკასთან მედის და ამიტომ გამოიწვია ასეთი აჟიოტაჟი გამძაფრება ამ საკითხებზე საუბრისას. ერთ-ერთი არის შერეული ქორწინება. ქორწინება თითქოს ეკლესიაში ზოგიერთი ღვთისმეტყველის დამოკიდებულებით არის მხოლოდ მოწესრიგება ეკლესიაში რაღაც გარკვეული კანონების მეშვეობით დალაგება და ესეთ სახის მიცემა მხოლოდ ყოფით მდგომარეობამდე, მხოლოდ რაღაც ეკლესიის მოწყობასთან დაკავშირებით, ადამიანების დამოკიდებულებასთან დაკავშირებით, მაგრამ სინამდვილეში ამას საფუძველში დევს დოგმატური სწავლება, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ თქვათ ორი სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენელი, რომელიც თქვათ ერთი სნობს სრულად იმ სწავლებას, რომელიც არის გადმოცემული ღვთის მიერ და საფრთხო წერილის მიერ და მსოფლიო კანონების მიერ გამყარებული, დოგმატიზირებული, არ შეიძლება იყოს თანაზიარყოფაში მეორე ადამიანთან, რომელიც არ ცნობს ამ დოგმატურ სწავლებებს და თქვათ საერთოდ სხვა მიმართულებით ამეთარებს სწავლებას. და ამავდროულად ეს ქორწინება დაკავშირებულია ასევე ნათლობასთანაც, იმიტომ რომ თუ კი სრული სწავლება არ არის მიღებული, ეკლესიას თავის დამოკიდებულება აქვს და არ თulis ამა თუ იმ კონფესიაში მონათლულ ადამიანს ნათლულად, ესე იგი ქრისტეში დაბადებულად არ თulis და ეს არა მარტო დღევანდელ დღეს არის საუბარი ამაზე და დაწყებიდანვე ქრისტიანობის დაწყებისთანავე დაიწყო ამ ყველაფრის მოწესრიგება, განმარტება, კანონების მიღება, დოგმატური სწავლების გადმოცემა და უამრავი ნაშრომი არის ამაზე, შეიძლება თუ არა თქვათ ჩაითვალოს ისე თუ ის ამა თუ იმ კონფესიაში მონათლული ადამიანი მონათლულად. და თუ კი უმრავლეს შემთხვევაში და ჩვენ მოვიტანთ რამოდენიმე კანონს, სადაც პირდაპირ არის მითითებული, რომ არ ითვლება ესეთი კონფესიაში თქვათ ჩატარებული ნათლობად, იმიტომ რომ სულიწმინდის მოქმედება
არ არსებობს, რადგან თვითონ ეს ადამიანები, რომლებიც ამ კონფესიაში არიან, არ იღებენ იმ სწავლებას. სრულად ეს იმას ნიშნავს, რომ თავად უფლის სწავლებას, უფლის მიერ განცხადებულ სწავლებას არ ღებულობენ. თავადვე აკლდებიან ამ მადლს და რადგან მადლი მოკლებული არის, არ შეიძლება რომ სრულყოფა იყოს, რაც არის სრული სისავსე ეკლესიის. ამიტომ აქედან გამომდინარე, ერთ ნათლობა ვერ ჩაითვლება და ამიტომ ხდება ამ ადამიანების თუ კი ეკლესიაში აპირებენ შემოbrunებას, მოსვლას, თავიდან ხდება სრულად ნათლობა და მითითებული არის რომელი კონფესიიდან მოსულს თუ როგორ შეიძლება იქნეს მიღებული ეს ეკლესიაში და ამიტომ აი აქედან გამომდინარე ეკლესია სწორედ დამოკიდებულება ქორწინებასთანაც ამიტომ აქვს ეს სიმძაფრე თუ კი არ არის ადამიანი მონათული და არ არის ქრისტეში დაბადებული და ის ვერ მიიღებს ვერანაირ საიდუმლოს ვიდრე არ მოხდება მისი ნათლობა როგორ შეიძლება რომ ქორწინების საიდუმლო ახსოვდეს მაშინ ამიტომ აი ამ გამოიწვია აი ამ მდგომარეობამ გამოიწვია ესეთი დაპირისპირება ხშირ შემთხვევაში მოაქვთ ადგილები თქვა სხვადასხვა ისტორიული პერიოდიდან რომ თქვა ყოფილა შემთხვევა როდესაც მართლმადიდებელი ეკლესიას დაურთავს ნება სხვა კონფესიის წარმომადგენლებისთვის და ჩატარებულა ქორწინება მაგრამ მოტანილი ადგილებიდან ნათლად ჩანს რომ ეს არის მაღალი ერთი სახელმწიფო ესე იგი მმართველების შორის მომხდარი ქორწინება ესენი არის ყოველთვის პოლიტიკური ქორწინებები ეს ყველამ კარგად იცის როდესაც მეფის შტოში ერთი სახელმწიფო მეორე სახელმწიფო რაღაც გარკვეულ პოლიტიკურ ნაბიჯებს დგავს ასეთ შემთხვევაში იყო ასეთი დაშვებები როდესაც ქორწინდებოდნენ ასეთი რაღაცა იყო მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს რომ ეს იყო რაღაც გარკვეული ტრადიცია და აუცილებლობა ეს იყო დაშვება იმ მომენტისთვის ეს კიდე სხვა საქმეა რა შედეგი მოყვებოდა ამას ეს სხურამას რადგან უფალთან ურთიერთობა არ არის მხოლოდ ფურცელზე დაწერილი კანონი ან თქო დოგმატიკა ეს არის ცოცხალი ურთიერთობა უფალთან უფლისგანაც შემდგომში გარკვეული ნაბიჯები იდგმებოდა ამას ის ერგრძნობდა თავს და ის ოჯახიც თვითონ ასევე მოტანილია ქართულ შემთხვევაში რომ ქართული ესე იგი ოჯახებში სამეფო ოჯახებში ხდებოდა ასე გათხოვება ან თქვათ პირიქით მიღება სხვა სარწმუნოებიდან მაღალი ესე იგი შტოდან სამეფო შტოდან რძლის მიღება ან პირიქით გათხოვება ჩვენი მხრიდან ჩვენ პირდაპირ ვიტყვით და ყველამ კარგად საქართველოს ისტორია რომ ჩვენი ქვეყანა არასდროს არ იყო ასეთი სახით მანიპულირებადი იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა იყო გამუდმებულ ბრძოლაში და ასეთი რამ რო ხდებოდა ჩვენი მხრიდან ხდებოდა ეს იძულებითი სახით იმიტომ რომ ეს ადამიანები არ იყვნენ თქვათ როგორც რაღაც დღესასწაულით გათხოვილნი ან პირიქით მიღებული არამედ ეს ფაქტიურად ჩვენი მხრიდან ხდებოდა მძევლების გაცემა იმიტომ რომ ის ქვეყნები თქვათ თურქეთის მხრიდან იქნებოდა ეს თუ ირანის მხრიდან იქნებოდა ყოველთვის იყო გარკვეულწილად ესეთი დამოკიდებულებით რომ მიყავდათ მძევლად აქედან ესე იგი სამეფო კარის ერთ-ერთი წარმომადგენელი შტოდან ოჯახიდან და თუ კი არ გაატარებდა ჩვენი ხელისუფალი მათ პოლიტიკას ფაქტობრივად იმათ ხოცავდნენ მერე ან ზოგიერთი თქვათ არ თხოვდებოდა ან პირდაპირ მამაკაცებით მძევლად მიყავდათ შვილები და ხდებოდა მათი მოკვდინება ან ჯულის შეცვლა ან დასაჭურისება და ასე შემდგომ თუ კი არ გაატარებდა იმ პოლიტიკას ჩვენი ქვეყანა რის გამოც მათ წაიყვანეს ადამიანები მე ერთ მაგალითს მოვიყვანე ისტორიიდან ეს ყველაზე უფრო ცნობილი მაგალითი არის რომ ვიცოდეთ და შემდგომ წავიკითხავ რამდენიმე კანონს რომ ნახოთ რომ საქართველოს ეკლესიას არასდროს არ ქონია და არ დაუშვია ასეთი რამ რომ სხვა კონფესიიდან სხვა რელიგიიდან მიეღო ადამიანი და ეს ყოფილიყო კანონად დამტკიცებული და ეს ჩვეულებრივი რამ ყოფილიყო. ოდესაც თქვათ ალექსანდრე კახთამეფეს რომელიც ძალიც იყო ქეთევანი წამებული რომელიც არის ნათობი საქართველოს ეკლესიისა და არა მარტო საქართველოს ეკლესიისა ჩვენ ვიცით რომ მას ყავდა რამოდენიმე შვილი ერთ-ერთი შვილის ცოლი იყო ესე იგი ქეთევანი დავითის მაგრამ მას
უხდებოდა ძალიან რთულ პერიოდში მოღვაწეობა ალექსანდრე გახდა მეფეს, როგორც თურქეთთან, ისე ირანთან მიმართებაში საკმაოდ მძიმე პოლიტიკურ მდგომარეობაში ვიყავით. ამიტომ ორივე ქვეყანამ მოსთხოვა მას ესეთი ძევლის სახით შვილები. ერთ-ერთი გააგზავნა თურქეთში, რომელიც მე მოკტუნებული იქნა, რადგან არ გაატარა თურქეთის პოლიტიკა და ირანის მიმართულებით რომ მეტად დაიჭირა, ესე იგი აქცენტი გააკეთა და მეორე თვითონ შახის კარზე კონსტანტინე მოითხოვეს, რომელიც კონსტანტინე ისე გაზარდეს, რომ შემდგომში შახმა გამოუშვა ის ქვეყანაში, მოკლა მამამისი, მერე თავისი ძმა, ქეთევანის მეუღლე გარდაცვლილი იყო ადრე პერიოდში, ახალგაზრდავე გარდაიცვალა, ქეთევანს შესთავაზა ცოლობა, თავის ძმის ცოლს შესთავაზა ცოლობა, რასაც მოყვა მერე აჯანყება და მოკლეს კონსტანტინე. ამის შემდგომ ფაქტიურად ქეთევანმა აიღო თავის თავზე სახელმწიფო მართვა, მაგრამ შახმა ისიც გაიწვია, შახ აბასმა ისევ გაიწვია ისიც ირანში, მასაც შესთავაზა ცოლობა და რჯულის შეცვლა, რასაც ვიცით მე როგორი პასუხი მიიღო, როგორი ესე იგი უყევირწმენა აჩვენა ქეთევანმა და წამებით მოკლეს ის და ეს არის დიდი წმინდანი საქართველოსთვის. აი აქ ჩანს თუ რა დამოკიდებულება იყო საქართველოს მხრიდან, რატო ხდებოდა ასეთი ნაბიჯების გადადგმა და თქვათ რა დამოკიდებულება იყო იმ ქვეყნებისგან, როდესაც ჩვენი მხრიდან მიყავდათ ადამიანები მძევლად. ეს არ იყო არანაირი გათხოვების ან რაღაც ქორწინების ბუნებრივი და ჩვეულებრივი რაღაც პროცესი, არამედ ეს იყო პირდაპირ პოლიტიკური ნაბიჯები და აქედან გამომდინარე ეს ოჯახები თავის თავზე ძალიან დიდ ტვირს ტვირთულობდნენ. ეს იყო ფაქტიურად თავის გაწირვა თავის ქვეყნისთვის. იმიტომ რომ შეიძლება თუ კი არ გადადგავდნენ ასეთ ნაბიჯებს, ფაქტიურად ამ ქვეყანას მთლიანად აოხრებდნენ, დაანგრევდნენ და ესეც ბევრჯერ გადაუტანია ჩვენ ქვეყანას. ამიტომ ეს იყო პოლიტიკური ნაბიჯები და არაფრით არ შეიძლება რომ ჩვენ ჩავთვალოთ, რომ ასეთი რაღაც ჩვეულებრივად იყო დაშვებული. მე ამისთვის რათა ეს დავამტკიცოთ და ვაჩვენოთ, აი მოვიდან რუის-ურბნისის ძეგლის წერიდან კანონს, ეს არის მე-16 მუხლი, სადაც პირდაპირ წერია. აგრეთვე განვაწესებთ, რომ მართლმადიდებელი მამაკაცი წვალებელს ან წარმა დედაკაცს ან დედაკაცი მამაკაცს არ უნდა შეეუკლოს, რადგან ყველა მართლმადიდებელი ღვთის ტაძარია ჩვენში დამკვიდრებული მისი სულისათვის, ხოლო ყველა ბოროტა და მაიდებელი, ყველა არამაიდებელი ეშმაკის ტაძარია. არაფერი აქვს საერთო ღვთის ტაძარს კერპთან და ბნელს ნათელთან. მოწმობს სამღვთო მოციქული, ვინც ამიერიდან გაბედავს ამის ქნას, განკანონებულ უნდა იქნეს პირველქმნელი კანონით. ეს კანონი, რომელსაც მიუთითებს მოციქულზე, ეს არის პავლე მოციქულის კორინთელთა პირველ ეპისტოლეზე, სადაც პავლე მოციქული პირდაპირ საუბრობს ამის შესახებ, რომ არ შეიძლება რომ მოხდეს გათხოვება, ესე იგი წარმართზე, რომელიც არის და პირიქით არ შეიძლება მივიღოთ. ამიტომ აქვს ის მოტანილი, ეს საკმაოდ არა მარტო საქართველოს ეკლესიის, ყველა ეკლესიას აქვს მიღებული. ამავდროულად მე-6 მსოფლიო კრებაზე პირდაპირ არის დადგენილი ეს კანონი, ფაქტიურად მას ეხმაურება. იმ კანონის გადმოტანა არის საქართველოს სინამდვილეში და იმაზე მიუთითებს, რომ ჩვენი ეკლესია ყოველთვის იდგა იმ საფეხურზე, რომელზეც იმ პერიოდში ყველა ესეთი მყარი და ფორპოსტი მართლმადიდებლური ეკლესიისა, როგორც იყო იერუსალიმის, კონსტანტინოპოლის, ალექსანდრიის, ანტიოქიის, აი ჩვენც სწორედ იქვიდექით და სწორედ ასეთი სახით მოქმედებდით. ამიტომ ამასთან ერთად მე მინდა ვთქვა, რომ იმ ადამიანებს, რომლებიც ასეთი სახით უდგებიან ამ სწავლებას, პავლე მოციქულს აქ მოტანილი აქვს შემდგომი სიტყვებიც, რომ თუ კი ესე იგი ადამიანი ვიდრე რწმენაში მოვიდოდა და თქვათ გათხოვდა მანამდე ან ცოლი მოიყვანა წარმართი ან სხვა სარწმუნოებისა, აი ამ შემთხვევაში ამბობს, რომ არ გაშორდნენ, რადგან თუ კი ქალი არის მორწმუნე ან მამაკაცი, ის თავის სარწმუნოებით წმინდა ყოფს თავის შვილებს, ესე იგი ის სარწმუნოებით ცდილობს და იბრძვის იმისთვის, რომ მისი შთამომავლები დარჩეს ეკლესიის წიაღში. მაგრამ კიდე აგზელებს შემდგომ, თუ კი ნახავს, რომ ამის საშუალება აღარ არსებობს და ესე იგი არ აძლევს ესე იგი მეუღლე
ან ცოლი ან ქმარი მას რომ მისი შვილები ასეთი სახით გაიზარდონ და აღარ აჩერებს მას მაშინ უნდა გაშორდეს და ესე იგი სხვა მართლმადიდებლურ წიაღში უნდა შექმნას ახალი ოჯახი. აი ეს დამოკიდებულება არის ზოგადად ეკლესიისა მართლმადიდებლების მხრიდან სხვა კონფესიების და სხვა რელიგიებთან მიმართებაში. საერთოდ ათეიზმთან მიმართებაში, ათეიზმის გარკვეული მიმართულებაა ხო რელიგიური, რომელიც არ აღიარებს არსნობას. ძალიან რთულია რომ ქრისტიანული ოჯახი შეიქმნას, როდესაც ადამიანის ურწმუნო არის. ახლა ეს ჩვენ სინამდვილეში ეს ძალიან ესეთი ბევრი არის ასეთი ხშირი არის, იმიტომ რომ ჩვენ იმ ათეიზმის პერიოდიდან გამოვდივართ სამყარო დღევანდელი მსოფლიოც რაღაც გარკვეულწილად უფრო ათეისტური მიმართულების არის, აღარ არის რელიგიური და ასეთი დამოკიდებულება, ასეთი მდგომარეობა ადამიანებისა დღევანდელ დღეს გაცილებით მეტია, მაგრამ აი პირდაპირ გვეუბნება თვითონ სწავლებას, პავლე მოციქულის და ასევე საეკლესიო კრებები, რომ ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა ვიმოქმედოთ. და თუ კი ადამიანი არ არის სარწმუნოებისა და ეკლესიისკენ უნდა მოვიდეს, მაშინ მისგან აუცილებელი არის რომ რწმენა უნდა ქონდეს, როგორ უნდა დაიწეროს ჯვარი ადამიანზე თუ კი ის არ არის რწმენაში. საერო ქორწინება სულ სხვა სახის რამ არის, შეიძლება ქონდეთ მათ ქორწინება, მაგრამ როდესაც ეკლესიაზე არის საუბარი და უკვე საიდუმლო უნდა ახსულდეს, ღვთის წინაშე უნდა მოხდეს კურთხევა ოჯახისა, თუ კი ამ ადამიანს არ აქვს რწმენა, როგორ შეიძლება რომ ის ღვთის წინაშე წადგეს. ძალადობით ქრისტიანობა არასდროს არ გამოირჩევა და არ ქადაგებდა ძალადობას, არც თავად მაცხოვარს არავისთვის ძალით არ მოუხვევია სარწმუნოება. თავისუფლება ადამიანს დატოვებული აქვს და აქედან გამომდინარე თვითონ უნდა გადაწყვიტოს წავა ამ გზაზე თუ არ წავა. თუ კი არ მოდის აქეთ მხარეს, მაშინ როგორ შეიძლება რომ ძალით ვთქვათ ვაიძულოთ რომ მან ჯვარი დაიწეროს. თუ კი მოდის, მაშინ უნდა გქონდეს ხო სინანული, ან უნდა იცოდეს რა არის მის სარწმუნოება და მას გარკვეული მომზადება ესაჭიროება და არც ერთ კონფესიას არ ღებულობდა საქართველოს ეკლესია ესე პირდაპირ რომ შემოსულიყო და თქვათ ნათლობა არ ჩაეტარებინა. ახლა მე მეორე კანონს წავიკითხავ ისე დედერჯულის კანონიდან და ვნახავთ რომ რუისურნისის კრებაზე რა კანონი არის, ეს არის მე-15 მუხლი, ვინც ხაჩეცართა სომეხთა ღვთისმავნებლობით, მწვალებლობიდან მართალ და უზაკვალ სარწმუნოებას შეუდგება, წმინდა და კათოლიკე ეკლესიას შეუერთება და შეაჩვენებს ერთმონებიანთა ბილწ მწვალებლობას, რომელიც ჩვენი ჭეშმარიტი ღმრთის ქრისტეს შესახებ უვიცად ამბობს, რომ იგი არის ერთი ნებისა და ერთი მოქმედებისა, ღვთაებისა და კაცობრიობისაგან შეძლებული, არც ღვთაებრივი და არც კაცობრიობი, არამედ რაღაც შერეული და უცხოა, მათთვის განმაწესებთ. ესე სრულიად ნათელს სცენ, როგორც წარმართებს, რადგან დიდი ეკლესიები, როგორც ანტიოქიისა, საპატრიარქო საყდარი და სხვა მისი მიმდევარი აღმოსავლეთის ეკლესიები ასე მოქმედებენ. აი პირდაპირ რუისურნისის კრების მე-15 მუხლი ამაზე საუბრობს. გვეუბნება, რომ ისინი აუცილებლად უნდა მოენათლონ. გარდა ამისა, თვითონ მე-6 მსოფლიო კრებაც ადგენს სხვადასხვა კონფესიებზე თუ რა სახით უნდა მოხდეს მათი შემოყვანება ეკლესიაში და უმრავლეს შემთხვევაში ეს არის ნათლობით, სრული ნათლობით, ესე იგი შემოყვანება. გარდა ამისა, იქ ჩამოთვლილი არის სხვადასხვა კონფესიები, რომლებიც შეიძლება რომ მოხდეს მხოლოდ მირონცხებით შემოყვანა მათი, მაგრამ 1756 წელს მიღებული იქნა კანონი კონსტანტინოპოლის, იერუსალიმის და ანტიოქიის ეკლესიების მიერ, რომ სრულად უნდა მოხდეს როგორც კათოლიკების, ისე სომხების, ესე იგი გრიგორიანების მიღების შემთხვევაში და სხვა კონფესიებისაც, დანარჩენი კონფესიებისა და პროტესტანტული მიმართულებისა სრული ნათლობით უნდა მოხდეს შემოყვანა. დღემდე ეს კანონი მოქმედებს. ესე იგი აი როგორც ჩვენ წავიკითხეთ რუისურნისის კრებას და როგორც არის მე-6 მსოფლიო კრებაზე და როგორც არის ბაზილიდის კანონში მიცემული ჩვენ
განსაზღვრული თქვა როგორ უნდა მოხდეს ადამიანის შემოყვანა ეკლესიაში. სწორედ ასეთ მდგომარეობას ინარჩუნებს ეკლესია დღევანდელ დღეს. აი ამასთან დაკავშირებით მოხდა სწორედ გარკვეული გაუგებრობები და ამ კრებამ ფაქტიურად ეს უნდა გადაწყვეტოს. თუ ჩვენ ახლა რაღაც შორიდან დავიწყებთ იმაზე საუბარს ჯერ რომელიც არ გვინახავს რა გადაწყვეტილება მიიღეს, რაღაც გარკვეულწილად არ იქნება სწორი, იმიტომ რომ ხედავთ რომ როგორი სიმკაცრით და როგორი თქვა პასუხისმგებლობით ეკიდებოდნენ ჩვენი წინაპრები ამ ნათლობასაც და ქორწინებასაც და ნებისმიერ ქრისტიანულ სწავლებას, საიდუმლო ასრულებას. ამიტომ ჩვენც ესე უნდა დაველოდოთ, ვნახოთ რას მიიღებენ და თუ კი რამე წინააღმდეგობაში მოვა ქრისტეს სწავლებასთან, პავლე მოციქულის სწავლებასთან, მოციქულთა სწავლებასთან და მსოფლიო კრებების სწავლებებთან და მიღებულ კრებებთან, რომლებმაც გაამყარეთ როგორც დოგმატური სწავლება ისე ეკლესიის მართვის სფერო, მაშინ ჩვენ გარკვეულწილად ჩვენ პასუხს ამის შემდგომ ვიტყვით. ჩვენ უნდა დავჭით პირველ რიგში უფალთან და უფლის სწავლება უნდა შევინარჩუნოთ. ასე ხდებოდა ყოველთვის. ეს კრებები სწორედ იმიტომ ტარდებოდა, რომ გარკვეული იყო, რომ ვიყავით უფალთან თუ არ ვიყავით. ასე ვერც საკითხი. მიმართულება აზრი არ ქონდა ამ კრებებს, ხო? რომელმაც გამოიწვია ასევე გარკვეული შეშფოთება, ის მსოფლიო საპატრიარქოდან, რომ ყველა კანონი, რომელიც მიიღებს კრება, იქნება სავალდებულო. თუ მას არ გაითვალისწინებს ეკლესია, მაშინ რაღაცა გარკვეული მუქარას აუწევს. თუ დავუშვით მოხდა ესეთ კანონის მიღება და ჩვენ ეს არ ავასრულებთ ამ შემთხვევაში. თან იმ ფონზე როცა 4 ეკლესია არ ესწრება კრებას და არ არის ერთობა, ხო? დიახ. ეს საეკლესიო კანონმდებლობაში და ისტორიაში არ ხდება ასეთი სახით, თქვათ, არასდროს, რომ კიდე თუ არა მუხარით ხდებოდეს რამე. ყოველთვის უნდა იყოს არგუმენტირებულად წარმოდგენილი, რა სწავლებაზე ეყრდნობა ესა თუ ის მიღებული კანონი და რატომ ითხოვს ასე ამის აღსრულებას. თუ კი ჩვენ დაუმტკიცებთ არგუმენტირებულად ვაჩვენებთ, რომ ეს არ არის სწორი, ვერანაირად ვერ მოხდება, ვერც მოითხოვს და თუ კი ჩვენ სწავლებას არ ვეწინააღმდეგებით, როგორ უნდა გამკვეთოს თქვა თან როგორ უნდა მოხდეს ჩვენი რაღაც იზოლაციაში ესე იგი მოქცევა, იმიტომ რომ იზოლაციაში ექცეოდა იმ შემთხვევაში უფლისგან ესე თუ ის კონფესია, თუ კი სწავლებას არ ღვევდა და თუ კი ჩვენ სწავლებას სწორად შევინარჩუნებთ, როგორ უნდა მოხდეს ჩვენ იზოლაციაში მოხდა, ესეც პოლიტიკური განცხადებები დღეს გაზეთებში იწერება ასეთი რაღაცა, მე მგონი რომ არასწორად იციან, არ იციან საეკლესიო კანონმდებლობა და აქედან მომდინარე არასწორ განცხადებებს. ერთმანეთს ერთობა იქნა შენარჩუნებული, ასაკამდე იყო და დაგვიფროს მოითხოვს გავსი რაღაცა განხეთქილებისგან დაპირისპირებისგან. მოგესალმებით, მადლობა მამაო, შეგახსენეთ გვესაუბრებთ ეკანოზე ზურაბ ჭერლიშვილი.